მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშრება აი ეს ტარო, წლის ბორბალი, ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო, აი დღეს, აი ამ განსაცდელში, აი ამ ფიქრებში, რა ფიქრებშიც იმყოფებით, რა გამოსავალი ჩანს თქვენთვის, როგორ გეხმარებათ სამყარო და ვნახოთ აბა, წყალქვეშა დინებები, ვინ გიშლით ხელს, ვინც თქვენი მეგობარი რო გონიათ, ამ დროს სულაც არ არის მეგობარი, ნახოთ შევეკითხოთ, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, ის იცის უკვე და რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ აი ეს ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. ტუზის კვერთხები. თქვენ ჩანხართ აი ასეთნაირად. თქვენ ჩანხართ როგორ იცით? საკმაოდ ძლიერი ადამიანი, ბევრის უფლებას აძლევთ თქვენ საკუთარ თავს. და სწორედ ეს განსაცდელი, რა განსაცდელიც ახლა თქვენ გაქვთ, არის აი ამისი ებრალი. რომ თქვენ ბევრის უფლებას აძლევთ თქვენს თავს. აი აქ ჩანხართ როგორც მაგი, როგორც ტუზის კვერთხები, ადამიანი რომელიც რასაც იტყვის, იმას ისრულებს. Da, nu ai am survilis și surulebă și tanzalia, bednirea ta srogur znopt tas. Sam gărut cu engagări de bate, am din at ghe cutnit cu entu arghe cutnit, e survilis a surulebă, ma greu, mainț a ghete, tho, mainț. Acțiun hart cu engagări de magi, adamiani, romelic, plop sa gata schoada, scho berkete, sodna, diplomatia, isa, esa, da, mă gret, gamog dite sakme. Nahota baehla, am din at tkvenia es sakme. Რამდენად თქვენია. კი ბატონო, ამ საქმემ თქვენ ძალიან გაგაძლიერათ, თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება. პიროვნება, რომელიც გიდგათ გვერდით. ხომ არ არის შემთხვევით ეს პიროვნება მორიელის ნიშანი? გრძნობები, აგრეთვე როგორც იცით, რაღაცა ისეთი აგრესია, ბრძოლის უნარი, უნდა ეფეროთ სულ. Ვნახოთ, რა უნდა ამპიროვნებას თქვენგან. რა უნდა ამპიროვნებას თქვენგან. რვიანის თასები ჩანს. ეს პიროვნება დროებით გასულია თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი ცრემლები ჩანს მასზე. გასულია თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება აღარ დაბრუნდება? ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, აღარ დაბრუნდება. Ეს პიროვნება დროებით გასულია და აი ამ პერიოდში ჩანხართ თქვენ ძალიან კარგად. გამართლება ჩანს, წარმატება ჩანს, ფინანსური შეწევნა ჩანს, მატერიალური სიკეთეები ჩანს. აქ ჩანს კიდევ მონეტების პრინცესა, ეს უკვე თქვენ ხართ. თქვენ ხართ უკვე კმაყოფილი, კმაყოფილი მატერიალურად. Magram ravuqot chven am pironebas om tken gindat es pironeba ro iqos tkentan vnakhot aba shevekitkhot anu saubrob traze ra situ ra xteba ekhla rogor ra ranerat gakvirdeba tken samqaro ai am situatsiashi ra situatsiashi tskhart rogor gekhmarebat samqaro da ase shemek vnakhot tken da tkveni partneri თქვენ და თქვენი პარტნიორი. აქ ჩანს ისევ თასების პრინცესა. თქვენი ცრემლები, თქვენი დარდი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ ახლა ის პარტნიორი რას ფიქრობს. საუბრობთ პირად საკითხებზე. საუბრობთ პირად საკითხებზე. ეს პარტნიორი, ნახეთ, გაგვერდებათ. ო, როგორ გაგვერდებათ. აბა რას იზავს, როგორ იზავს, აბა ნაბიჯს როგორ გადმოდგავს, აბა ხომ არ დამირეკავს. გაგვერდებათ და გელოდებათ. გაიგეთ? Და ეს პიროვნება კი არაფერი. აი მარტო გაგვირდეთ. Და იცით, თქვენი სურვილის ასრულება ჩანს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. სურვილის ასრულება, ანუ რასაც თქვენ გეგმავთ, რასაც თქვენ ფიქრობთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. Ну, ара ушавс, амас моитпенс адамიანი, თავარია თქვენ იცოდეთ ის დაბრუნდება თუ არა. იმიტომ რომ ეხლა ნამდვილად ჩანს ეს პიროვნება გასული და ვნახოთ ერთი ვინმე ხომ არ ჩანს მის ცხოვრებაში საით მიდის, აბა ვნახოთ.
საით მიდის. Მესამე პიროვნება ხომ არ ჩანს. Დიახ, ჩანს. Ოღონდაც ძალიან ცეცხლს ეთამაშება ეს პიროვნება, იმიტომ რომ ვიზედაც ფიქრობს, ის იმ პიროვნებას ყავს სხვა ვიღაცა, რომელიც იცავს მას. Იცავს მას, არ ვიცი როგორ. Da, ეს ერთგვარი შარი იქნება თქვენი პარტნიორისთვის, სერიოზული შარი. Აქ ჩანს კიდევ კვერთხების დედოფალი, თქვენ. Ნახეთ, თქვენ კვერთხების დედოფალი. Როგორ ფიქრობთ ახლა თქვენგან ასე ადვილად წავა მამაკაცი? Ნაგი არც ფიქროთ. Თქვენ მართალია გზისკენ იყურებით და ელოდებით მის მოსვლას, მაგრამ ეს პიროვნება რო გაგვერდებათ, აი, გაგვერდებათ. Tan თქვენ გაგვერდებათ, თან სხვაზე ფიქრობს, აი. Თუ თქვენ დაურეკავთ თქვენგან წამოვა, მაგრამ ისე სხვაზე უდგას თვალი. მაგრამ კიდევ გეუბნებით, კიდევ გიმეორებთ. Ის სხვა, სხვა პარტნიორი არ არის მარტო. Იმ სხვა პარტნიორს, ანუ მესამე პიროვნებას იცავს აი ეს. ხმალა მოღებული იცავს, ხმალა მოღებული. Ასე რომ ფრთხილად იყოს ეს თქვენი ყოფილი შეღარებული. Ამი შარში არ გაყოს თავი. Კარგით, ეს პირადი ურთიერთობა, ნახოთ ერთი თქვენი პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს მომავალში, ეს იქნება თუ სხვა იქნება. Შევხედოთ ერთი. Შევხედოთ, მოიწმინდეთ თვალები. Არიტიროთ, დამშვიდით, დაწყნარდეთ, ყველაფერი კარგად იქნება. Თუნდაც არ უნდა ხართ, წავიდეს გაუშვით, რა თქინდათ ასეთი პიროვნება. Რა თქინდათ? Აბა ვნახოთ თქვენი მომავალი, ნახოთ როგორ ჩანს. Თქვენი მომავალი. Თქვენს ნუ რაღაც ახლო მომავალში ისევე სპიროვნება მოდის, რომ დამკვირვებელი. ხუთიანის მონეტები. ეს პიროვნება ვერაფერს ვერ აკეთებს. Ვიზედას თვალი აქვს დადგმული, იმასთანაც არაფერი არ გამოსდის. Თქვენთანაც არაფერი არ გამოსდის, იმიტომ რომ თქვენთან დაბრუნება კი უნდა, მაგრამ თავის დამცირება არ უნდა, უნდა რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი. ხო და ახლა თქვენ რომ არ გადადგავთ ნაბიჯს, ნახეთ, ნახეთ რა მოსდის. ტირის, თავპირი ჩამოსტირის, ფიქრობს რა ვქნა, რა ვქნა, რა ვქნა. Ის მესამე პიროვნება არ არის ამასთან, თქვენც გადიხართ უკვე. Esmit. Თქვენც გადიხართ. Დაბა ვნახოთ. Ორიანის მონეტები. Აი აქ ჩანს. Ძალიან ისე გაჭიანურდება ეს რაღაცა, ეს მოლოდინის რეჟიმი, რომ თქვენ ელოდებით ამ პიროვნებას, მაგრამ გამოჩნდება სხვა ვიღაცა. Აბა ვნახოთ სხვა ვიღაცა, ვინც გამოჩნდება. Გამოჩნდება სხვა ვიღაცა, რომელიც დაგიდგებათ როგორც მეგობარი კი არა, აი ყველანაირად დაგიდგებათ გვერდში. სამიანის კვერთხები, ეს იქნება წარმატების გზაზე გასვლა. Ამ პიროვნებასთან ერთად ეს პიროვნება გიდგათ გვერდით და გიადვილებთ ცხოვრებას. Აი ნახეთ. სიმბოლურად, სიმბოლურად აქ ცუგა არის საუკეთესო მეგობარი. ხო, ასე რომ თქვენ ახლო მომავალში მარტო არ იქნებით. Არიფიქროთ, არინერულოთ, თუ ეს პიროვნება არ დაბრუნდება თქვენთან, იქნება სხვა პიროვნება თქვენთან. Esmit, აი ნახეთ, აი ესეც მიყურებს, რომ ვახსენე სხვა პიროვნება და ამოვიდა იმპერატორი. იმპერატორი, ეს არის სიძლიერე, რომელიც გაძლიერებთ თქვენ მომავლიდან. აი ეს პიროვნება, სხვა, სხვა, სხვა პიროვნებაზეა საუბარი. იმაზე კი არა. თუ იმან ფეხი არ გადმოადგა და არ დაგიბრუნდათ, მაშინ სხვა ჩანს. და ძალიან კარგი რო სხვა ჩანს. Შემდეგ თქვენი კმაყოფილება წლის ბოლოსთვის ნახოთ. თქვენი კმაყოფილება წლის ბოლოსთვის. დიახ, აი ეს ის ადამიანი გამოჩნდა. ნახეთ. პიროვნება, რომელიც აი როგორ გითხრათ, და ვიცი, თუ მხატვარი ალბათ დაგხატავთ და მოგიცხვნით თქვენს პორტრეტს. Თუ მუსიკოსია, მუსიკას დაგიკრავთ, მოგიცხვნით მუსიკას. Თუ პოეტია, ლექს დაგიწერთ და ლექს მოგიცხვნით. გესმით?
თქვენს გვერდით იქნება პიროვნება, რომ ეს ყველანაირად ეცდება, რომ თქვენ გაგახაროთ, თქვენ გასიამოვნოთ და სწორ გზაზე გაგიყვანოთ. აი, რომ სწორ გზაზე გაგიყვანოთ, ესეთი პიროვნება ჩანს მომავლიდან თქვენთვის. Anu nachit ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, სამყარო როგორ გაგვირდებათ თქვენ და რას გიმზადებთ სამომავლოდ. Ai დღევანდელ სიტუაციაში, დღეს, ai თითქოს რომ გამოუვალი სიტუაცია რო გონიათ, ხო? Ai სამყარო როგორ რა საჩუქარს გიმზადებთ და როგორ გიფრთხილდებათ, როგორ გაგიყვანთ სამშვიდობოს. Ai ესეთი კარგი ტარო გვაქვს ჩვენ, შემოკარგებო ესეთი კარგი ინფორმაცია მოგაწოდათ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო, შეაფასეთ ასე ვთქვათ. Titoi თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383, ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Мы можем еще